შიდა ქართლში ეგრეთ წოდებულ საოკუპაციო ხაზთან რამდენიმე ოჯახი გატაცებულის დაბრუნებას ელის 11 ივლისს კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო ჭალის მცხოვრები ზაზა გახელაძე რუსმა სამხედროებმა ფეხში დაჭრეს და გაიტაცეს. მის სიცოცხლეს სამხე არ ემუქრება და ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი. ამჟამად იგი იმყოფება ცხინვალის ერთ-ერთ საავადმყოფოში. 11 ივლისიდან მოყოლებული ცხელი ხაზი გააქტიურდა 11-ჯერ. ხდება რეალურ დროში ინფორმაციის გაზიარება, როგორც ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის, ასევე ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეებისათვის. ამასთანავე მიმდინარეობს მუშაობა საერთაშორისო თანამეგობრობის კონსოლიდირებული პოზიციის ფორმირების მიზნით. ამაზე მეტყველებს უკვე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიერ გაკეთებული განცხადება და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს გამოხმაურება ზაზა გახელაძის უკანონო დაკავების ფაქტზე. გახელაძე დაჭრის მომენტში საქართველოს კონტროლირებულ სივრცეში იმყოფებოდა, აცხადებს ძალაერთობაშია. ამის დასადასტურებლად მოძრაობა დაკავების ადგილზე იმყოფებოდა. რუსებმა ტრადიციულად გადმოკვეთეს მათ მიერვე დაწესებული საოკუპაციო ხაზი და დაჭრეს ჩვენი მოქალაქე. რამდენიმე ასეული მეტრის რადიუსში, სადაც შემიძლია ახლა ჩვეულებრივად გადავიდე და მივიდე, აი დაახლოებით აქედან არის ჩვენი მოქალაქე გატაცებული. რუსი სამხედროების მიერ გატაცებული მოქალაქის დაბრუნებას მოითხოვენ მეჯვრისხევშიც. ადგილობრივებმა ყურადღების მისაქცევა დღეს აქციაც მოაწყვეს. ხუჩა მღებრიშვილი 3 ივლისს დააკავეს, თუმცა ამ ინციდენტის შესახებ ამბის გახმაურებას რამდენიმე დღე დასჭირდა. მკვდარია თუ ცოცხალი, მიზეზი გავაგებინონ, რისთვის დაიჭირეს ბავშვი ჩვენი ტერიტორიიდან გაიტაცეს ეგ. არავითარ არაფერი ინფორმაცია და ჭკუათ ყოფილი ბავშვია, ფსიქიკურად გაწონასწორებული და ეგ გიჟი არ იყო, იქ გადასულიყო. ეგ გაიტაცეს აქედან. მენახირეს რო იტაცებენ, ფუსთხოულობენ, ბიჭო, ან გამოსასყიდი მოგთხოვონ, თუ დააშავა რამე, ან ბრალი გაგვაცნონ, ან ადვოკატის საყვანის უფლება მოგცენ, რომ ბავშვი დავიხსნათ. მკვდარია თუ ცოცხალი, თუ ცოცხალია, ცოცხალი თუ მკვდარია, მკვდარი მაინც მოგცენ. თუ არა და ამოკვდე და ამოიზარდა. გადავალ ეხლა პაცში სასაულს ვიზავ. არა. მე 11 დღეა ხალხო არაფერი ვიცით ბავშვი. ყვალი გადაგზას გადავკეთებ და საერთოდ მოძრაობას შევწყვიტა. თემი ხალხი გამოვა, ეხლა თუ 20 კაცი არის. მე 100 გამო. საოკუპაციო ხაზთან ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენებისა და საქართველოს მოქალაქის დაჭრის თაობაზე განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომაც გააკეთა. მაშინ თქვამია, რომ ეს სიტუაციის გამწვავებისკენ მიმართული კიდევ ერთი გამოვლინებაა, რასაც რუსეთის მიერ მართული ძალები ბოლო კვირების განმავლობაში ახორციელებენ. ნინო ტალღა, ამერიკის ხმა, თბილისი.